პრეზიდენტი ფარცხალაძის მოქალაქეობის შესახებ მეხუთე განცხადებას აკეთებს, თუმცა რეალური ნაბიჯი არ გადაუდგამს და მისი ჩანაფიქრიც კვლავ ბუნდოვანია. სულ ცოტა ხნის წინ მან დამატებითი განმარტება გააკეთა. სალომე ზურაბიშვილი განმარტავს, რომ შვიდდღიანი ვადა იმ შემთხვევაში ითვლება, თუ პირი ითხოვს მოქალაქეობის მინიჭებას, შენარჩუნებას ან მოქალაქეობიდან გასვლას და იუსტიციის სამინისტრო მას უარს ეტყვის. მოქალაქეობის შეწყვეტის შემთხვევაში კი პრეზიდენტს კანონით სამი თვე აქვს ბრძანებულების გამოსაცემად. მანამდე სალომე ზურაბიშვილს პოლიტიკოსებისა და კონსტიტუციონალისტების ნაწილმა მიუთითა, რომ მოქალაქეობის ჩამოსართმევად მას 7 დღე აქვს, რაც ხუთშაბათს იწურება. თუმცა არსებობს განსხვავებული მოსაზრებებით, სპეციალისტების ნაწილისთვის საკითხი დასაზუსტებელია. სალომე ლაბაძე ცდილობს დაადგინოს სამართლებრივი ნორმების რომელი ინტერპრეტაციაა სწორი. ვის ეყრდნობა სალომე ზურაბიშვილი უცნობია, თუმცა პრეზიდენტი დარწმუნებულია, რომ ცდება არა თვითონ, არამედ ცდებიან სწორედ ის ოპოზიციონერი დეპუტატები და სამართლის ის ექსპერტები, რომლებიც აცხადებენ, რომ პრეზიდენტს აქვს არა სამი თვის ვადა უთარ ფარცხალაძეზე გადაწყვეტილების მისაღებად, არამედ მხოლოდ 7 დღე იმისთვის, რომ ფარცხალაძეს სანქცირებულ შეერთებული შტატების მიერ და გამოცხადებულს FSB-ს აგენტად საქართველოს მოქალაქეობა ჩამოართვას. თუ ოპოზიციონერი დეპუტატების და სამართლის ექსპერტების ეს განმარტება საკანონმდებლო მოცემულობისა არის სწორი, მაშინ გამოდის რომ პრეზიდენტს მხოლოდ ხუთ შაბათამდე აქვს ვადა იმისთვის, რომ ფარცხალაძეს ჩამოართვას მოქალაქეობა, წინააღმდეგ შემთხვევაში კი ყოფილი მთავარი პროკურორი, რომელიც ჯაშუშადაა გამოცხადებული, ისევ დარჩება საქართველოს მოქალაქედ, რაც მნიშვნელოვან პრობლემად მიაჩნიათ ოპოზიციაშიც და არა მხოლოდ ოპოზიციაში. თუმცა, როგორც უკვე გითხარით, სალომე ზურაბიშვილი ავრცელებს სპეციალურ განცხადებას ამ საკითხთან დაკავშირებით და ამბობს, რომ მას აქვს სამი თვის ვადა და ის განცხადებები, რომლებსაც ჩვენ ვისმენთ ოპოზიციონერი დეპუტატებისგან თუ სპეციალისტებისგან, არის მხოლოდ საზოგადოების შეცდომა. საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მიზნით ვრცელდება არასწორი ინფორმაცია. განმარტავთ, ერთ შემთხვევაში პირი ითხოვს მოქალაქეობის მინიჭებას, შენარჩუნებას ან მოქალაქეობიდან გასვლას. ამ მოთხოვნაზე იუსტიციის სამინისტროს უარყოფითი დასკვნის პრეზიდენტისთვის წარდგენიდან 7 დღეში ითვლება, რომ მოქალაქეს ეთქვა უარი, პრეზიდენტი აქტს არ გამოსცემს. მეორე, ანუ მოქალაქეობის შეწყვეტის შემთხვევაში კანონის მიხედვით პრეზიდენტს აქვს სამი თვის ვადა ბრძანებული ბულების გამოსაცემად. პრეზიდენტის ამ გადაწყვეტილებით, ამ განცხადებით ცხადი ხდება ის, რომ ის ხუთ შაბათამდე არაპირებს რაიმე მოიმოქმედოს ოთარ ფარცხალაძესთან დაკავშირებით და არაპირებს საზოგადოებისთვის ნათელი გახადოს, აპირებს თუ არა ის მოქალაქეობა ჩამოართვას შეერთებული შტატების მიერ სანქცირებულ ყოფილ მთავარ პროკურორს. პრეზიდენტი მიიჩნევს, რომ მას შესაბამისი გადაწყვეტილების მისაღებად აქვს სამი თვის ვადა, თუმცა რას მოიმოქმედებს ამ სამი თვის ვადაში და ჩამოართვეს თუ არა ის ფარცხალაძეს გადაწყვეტილებას, ეს პრეზიდენტის ამ განცხადებაში არ იკითხება. ეს სალომე ლაბაძე იყო, ის პარლამენტიდან გვერდებოდა.